საზიარო აბაზანი თვალები გადახოვი გადაკოცნი საზიარო ჩურჯი ის გადადის მხოლოდ და მხოლოდ თუ დაავადებული ადამიანის სისხლი მოხვდა ჯანმრთელი ადამიანის სისხლში. ეს შეიძლება განხორციელდეს როგორც დაბინძურებული სამედიცინო იარაღი, ასევე საზიარო ნემსი შპრიცის გამოყენებით, ასევე სქესობრივი კონტაქტი. თუმცა სქესობრივი გადაცემის ალბათობა ძალიან დაბალია. არ ხდება ბ-ჰეპატიტის ვირუსისგან განსხვავებით ვირუსის ინტეგრაცია მასპინძლის გენომში და ერთ-ერთი ასე ვთქვათ, აქტუალობა ბ-ჰეპატიტის განპირობებულია იმით, რომ ეს არ გახლავს მხოლოდ და მხოლოდ ღვიძლის დამაზიანებელი ვირუსი, მას ახასიათებს ძალიან ბევრი ღვიძლგარეშე გამოვლინებები და ძალიან ბევრი პრობლემა ასოცირებულია სწორედ ბ-ჰეპატიტის ღვიძლგარე გამოვლინებებთან. მინდა გითხრათ, რომ სადღეისო მონაცემები არის ასეთი. დედამიწის მოსახლეობის 3% არის დაავადებული ქრონიკული ბ-ჰეპატიტით. ყოველწლიურად ისმება 3-4 მილიონი ახალი შემთხვევა ბ-ჰეპატიტის. აქედან ევროპაზე მოდის დაახლოებით, ანუ ევროპის მთლიანი პოპულაციის 3-4 მილიონი არის ინფიცირებული, ხოლო რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებში 150,000 ადამიანი ავადდება ყოველწლიურად. ეს გახლავთ ძალიან ცნობილი სლაიდი არის, როგორი არის ბ-ჰეპატიტის პრევალენტობა სხვადასხვა ქვეყნებში. მინდა გითხრათ, რომ არის ზოგიერთი ქვეყანა, სადაც ეს პრევალენტობა არც არის შესწავლილი და ძალიან რთულია თქმა ეს მაჩვენებელი როგორია. პირველ ადგილზე მსოფლიოში ბ-ჰეპატიტის გავრცელების მხრივ დგას ეგვიპტე. ბოლო დროინდელი მონაცემებით, ჯანუარის მონაცემებით, ეგვიპტეში მოსახლეობის 20% არის დაავადებული და მინდა გითხრათ, როგორ გავრცელდა ეგვიპტეში ბ-ჰეპატიტი. ეგვიპტეში გავრცელებული არის ესეთი პარაზიტული დაავადება შისტოსომიაზი, რომლის პროფილაქტიკა შესაძლებელია ვაქცინით. და ვაქცინო პროფილაქტიკამ გამოიწვია ბ-ჰეპატიტის გავრცელება, ვინაიდან ხდებოდა დაბინძურებული ინსტრუმენტის გამოყენება. ერთი და იგივე შპრიცით ხდებოდა ვაქცინაცია მოსახლეობის საყოველთაო. შისტოსომიაზის ეპიდემია დამარცხდა, მაგრამ დაიწყო ბ-ჰეპატიტის ეპიდემია. ეგვიპტეში ძალიან დიდი ხანია არის შვილეული ქარხანა როშის, რომელიც უშვებს ინტერფერონს და ეგვიპტის მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომია ბ-ჰეპატიტის მკურნალობა. მეოთხე გენოტიპია გავრცელებული ყველაზე მეტად, მაგრამ ისევ და ისევ იმის გამო, რომ ახალი შემთხვევები ძალიან ბევრია, ისევ იმის გამო, რომ ინვაზიური მანიპულაციები ვრცელდება, ქვეყანაში ვერ მოხერხდა ბ-ჰეპატიტის ელიმინაცია. ამდენად ეს ძალიან ხმამაღალი, ასე ვთქვათ, სლოგანი, რომ საქართველო დარჩეს ბ-ჰეპატიტის გარეშე, რომ საქართველოში დაიწყო ბ-ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა, ეს ძალიან ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ ამ ნათქვამს არ ექნება ეფექტი ეგვიპტის მსგავსად, თუ კი ძალიან მაღალ დონეზე არ დავაყენებთ თითოეულმა ჩვენთაგანმა უნივერსალური სტერილიზაციის კომპონენტი. ხეთ საქართველო მეორე ადგილზე დგას 6.7% ეგვიპტის შემდეგ და სწორედ იმის გამო, რომ საქართველო პატარა ქვეყანაა და ადვილია ნახო, როგორ ხდება ბ-ჰეპატიტის ელიმინაცია, ჩვენზე გაკეთდა არჩევანი ამერიკის ჯანდაცვის დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ, რომ დააბრუნდნენ, როგორ მოხდება ქვეყანაში ელიმინაცია. ეს გახლავთ არამტკიცებულებაზე დაფუძნებული მაჩვენებლები. ეს არის უბრალოდ ჩემი ცენტრის, რომელსაც მე წარმოვადგენ, იმ ცენტრის ლაბორატორიის მონაცემები და შემეცადე გამომეტანა მონაცემები, როგორი არის ბ-ჰეპატიტის გავრცელება საინექციო ნარკოტიკით მომხმარებლებში, ტუბერკულოზით ავადმყოფებში, ჩიცი პაციენტებს შორის, ორთულებში ძალიან დაბალია პრევალენტობა, დონორებში ძალიან დაბალია პრევალენტობა. საყურადღებოა, რომ მაღალი რისკის ჯგუფებში ეს პრევალენტობა ძალიან მაღალია. თუმცა თუ ნარკომანიაში ტენდენციას შეხედავთ, ნახავთ, რომ ბოლო პერიოდში საინექციო ნარკომანებს შორის ბ-ჰეპატიტის გავრცელება 68%-დან ჩამოვიდა 48%-ამდე. ტუბერკულოზით ავადმყოფებში 12%-დან ავიდა 19%-ამდე. ჰომოსექსუალურ მამაკაცებში საერთოდ საშუალოდ 15%-ია ბ-ჰეპატიტის გავრცელება. პატიმრებში 60%-ია, მხოლოდ იკვლევენ იმ პატიმრებს, რომლებიც რისკ ჯგუფს განეკუთვნებოდნენ, ანუ გამოიყენებდნენ ნარკოტიკს. დონორებში, ორთულებში ძალიან დაბალია პრევალენტობა, შიდსით ავადმყოფებში საქართველოში საშუალოდ ყოველ მეორე შიდსით ავადმყოფს ამავე დროს აქვს ბ-ჰეპატიტი. რაც შეეხება გენოტიპებს, ცე ვირუსს გარჩევა
ოფიციალურად და ყველაზე უფრო მასშტაბურად გავრცელებული 6 გენოტიპი, პირველი და მეექვსე შაფრით, თითოეულ გენოტიპს აქვს თავისი სუბტიპი A, B, C და ასე შემდეგ. ყველაზე უფრო მეტად გავრცელებულია პირველი, მეორე და მესამე გენოტიპი, თუმცა მეოთხე და მეხუთე გენოტიპიც ასევე არის. მეოთხე გენოტიპი არის ეგვიპტეში, ხოლო მეხუთე არის ქვემოთ სამხრეთ აფრიკის კონტინენტის სამხრეთ ნაწილისკენ. რაც შეეხება საქართველოში გენოტიპების გავრცელებას, ეს გახლავთ ჩვენ ცენტრის მიერ ჩატარებული ერთ-ერთი კვლევა და ამ კვლევის თანახმად პრევალირებს ასევე პირველი B გენოტიპი. მოგვიანებით იქნება ჩემი კოლეგის მოხსენება, გენოტიპს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ვირჩევ კუნალობის ტაქტიკას და ხანგრძლივობას. რაც შეეხება აი კოინფექციით პაციენტებში ფეჰეპატიტის გავრცელებას, აქ როგორც თქვენ ხედავთ, შესწავლილია მხოლოდ და მხოლოდ აღმოსავლეთ ევროპის და დასავლეთ ევროპის მონაცემები. მხოლოდ და მხოლოდ აღმოსავლეთ ევროპის მონაცემები ეხება საქართველოს რეალობას, ანუ ყოველი მეორე არის ინფიცირებული ამავე დროს დაავადებულია ჰეპატიტითაც, ხოლო დასავლეთ ევროპაში და ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნებში უფრო ნაკლებია, ვიდრე 20%. რატომ არის ჰეპატიტი ასეთი აქტუალური, გარდა იმისა, რომ იწვევს ქრონიკულ დაავადებას? უპირველეს ყოვლისა მინდა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ ჰეპატიტი არის ალერგიული კვლევა. ეს არის ამ დაავადების სინონიმი. რატომ? იმიტომ, რომ ვირუსი მოხვდება ადამიანის ორგანიზმში და არანაირი კლინიკური ჩივილის, არანაირი სიმპტომის, ყველანაირი გამოვლენების გარეშე საშუალოდ 30 წლის შემდეგ იწვევს კვირის ციროზს. 30 წლის მანძილზე თუ შემთხვევით გარდაიცვალა ადამიანი, დონორობის დროს, ოპერაციის წინა პერიოდში, პაციენტი თუ არ მივიდა და არ მოინდომა გამოკვლევა რაღაცა თავისი ეჭვების გამო, ფაქტიურად ჰეპატიტი ეს გახლავთ აბსოლუტურად უსიმპტომო დაავადება. და ალერგიულ კვლევებს მას იმიტომ უწოდებენ, რომ როდესაც პაციენტს დაეწყება ჩივილები, უკვე ძალიან ხშირ შემთხვევაში ციროზია და გვიანია. ამდენად ჰეპატიტი გახლავთ ლაბორატორიულად სადიაგნოზო დაავადება და ზოგიერთ შემთხვევაში მოწოდებული არის ამ დაავადების რუტინული სკრინინგი. ძალიან იშვიათ შემთხვევაში, სულ შემთხვევათა 20%-ში შესაძლებელია ამ ვირუსის ორგანიზმში მოხვედრიდან დაახლოებით 3 კვირის შემდეგ განვითარდეს სიმპტომები. ეს შეიძლება იყოს უსიკვდილო ფორმა, მიმდინარე მხოლოდ გულისრევა პირებინები, ეს შეიძლება იყოს სიკვდილით მიმდინარე ფორმაც, ეს შეიძლება, ანუ მას არანაირი საერთო არ აქვს თქვენ მწვავე ჰეპატიტთან, მოტკინის დაავადებასთან, რომელიც ძალიან დიდი სიკვდილით, აქტიური გადავალი, მუქი შარდი, პირებინები, ცხელები, მაგრამ საფაგიე რომ ის თავდება გამოჩარწერებით და აღარ ასოდეს აღარ გვემართება, ვითარდება პროტექტიული იმუნიტეტი. ჰეპატიტი ასე არ მიდის ძალიან შეპარავი კლინიკა, შეიძლება გაიაროს ძალიან მალე და არ დაიცვას დიაგნოზი, მიუხედავად იმ ფენომენის გათვალისწინებით, რომ არსებობს ფაჯარა პერიოდი. ანტისხეულები ცეჰევირუსის მიმართ პოზიტიური ხდება მხოლოდ ვირუსის ორგანიზმში მოხვედრიდან საშუალოდ 8-12 კვირის შემდეგ. ხოლო აი ეს სიმპტომური პერიოდი სწორედ ამ 8 კვირის მანძილზე გრძელდება. და თუ ამ 8 კვირაში ანტი HCV არის მინუსი უარყოფითი, ეს არ ნიშნავს, რომ არ არის მკვავე ცეჰეპატიტი. ანტისხეული გაჩნდება მხოლოდ გვიან, როდესაც გაიგეს კლინიკური სურათი. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პაციენტს გამოფიქოთ ეპიდემიოლოგიური ანამნეზი. ძალიან ცუდ რამეს ვიტყვით მაპატიეთ კოლეგებო, მაგრამ თქვათ, ხომარ ქონდა ერთი კვირის წინ, მას ხომარ გაუკეთებია გასტროსკოპია, ან ხომარ გადაუცხია სისხლი, ან ხომარ ყოფილა სილამაზის ალერგია და გაუკეთებია.